მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. კიდევ ერთი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ კარიერის და წარმატების სერიიდან და ძალიან მიხარია, რომ ეს არის თხოვნა ჩვენი ხელმომწერის და ძალიან მახარებს, როცა ყველას გვახარებს ფლომასტერ ონლაინში, როცა თქვენ თხოვნებს ვიღებთ და თქვენ მიგვითითებთ იმ თემებზე, რაც გაინტერესებთ, რომ ნახოთ. და მოკლედ ესე შეკითხვა შემოვიდა ჩვენი ერთ-ერთი ხელმომწერისგან, რომ აი ძალიან დიდხანს რო ჩერდება ადამიანი ერთ სამსახურში და რაღაცა თითქოს ვერ გრძნობს კომფორტულად თავს, აი ამაზე იქნებ ჩაწოროთ ვიდეო და ბევრ ღონისძიებაში, ტრეინინგში, მოკლედ ესეთ თემებზე ჩვენ გვილაპარაკია და ძალიან გამეხარდა, ესე იგი ესეთ შესაძლებლობა რომ გამოჩნდა. თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, მოგიწოდებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი Flowmaster Online, სადაც კვირაში რამდენჯერმე ვათავსებთ ახალ-ახალ ვიდეოებს ამ და სხვა თემაზე. ახლა საქმეზე რომ გადავიდეთ, მოკლედ სათაურა დავირჩიე ოქროს გალია, ანუ დიდი ხანი ერთ სამსახურში და ნუ პირველი რაც უნდა ვთქვა, რომ რაღაცნაირად ნეგატიურ კონოტაციაში არის წაყვანილი, რომ თითქოს დიდ ხანს ერთ სამსახურში გაჩერება თითქოს ავტომატურად არის ნეგატიური მოვლენა და ამის ერთადერთი მიზეზია, რომ შეკითხვა ასე იყო დასმული, თორემ მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ადამიანი იყოს ძალიან ბედნიერი ერთ სამსახურში და აბსოლუტურად პრობლემა არ ქონდეს და არანაირი მოწოდება ცვლილებისკენ ამ შემთხვევაში სწორი არ იქნება, ხო? თუმცა ჩვენ დღეს იმას განვიხილავთ, რომ თუ არ არის ბედნიერი და თუ რაღაც დისკომფორტები აქვს, მოკლედ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, რომ ეს როგორ დავადიაგნოსტიროთ, ასე ვთქვა, დიაგნოზი როგორ დავსვათ და მერე რა ვქნათ ამასთან დაკავშირებით, ხო? სანამ ჩაუღრმავდებით, აუცილებლად გვაქვს ვილაპარაკო, რომ ეს დიდი ხანი, ხო, სათაურში გვიწერია დიდი ხანი, ერთსა რამდენია ეს დიდი ხანი, ხო? 1 წელია დიდი ხანი, 10 წელია დიდი ხანი თუ 30 წელია დიდი ხანი, ხო? პირველ რიგში აქ უნდა ვახსენოთ, რომ თაობებს შორის არის ძალიან დიდი განსხვავება და თქვენ რომ ნახოთ კლევები, მოკლედ ძალიან სერიოზული განსხვავებებია ზუსტად თაობებს შორის და რას ნიშნავს ეს? ესე იგი, ეგრეთ წოდებული ბეიბი ბუმერები, ანუ ეს არის ხალხი, რომელიც აი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გაჩნდა, ასე ვთქვათ, მეორე მსოფლიო ომისთან დაბრუნებული მშობლების შვილები, ესე რომ ვთქვათ რა, და დაახლოებით იგულისხმება, რომ სადღაც 1945 წლიდან დაახლოებით 1975 წლამდე, შეიძლება 70 წლამდე, ეგ სხვადასხვა ის არის. მოკლედ ესენი არიან ამერიკული კლასიფიკაციით, ასე ვთქვათ, ბეიბი ბუმერები და მოკლედ აღმოჩნდა, რომ ეს ბეიბი ბუმერებს თურმე საშუალოდ ერთ სამსახურში 15 წელი ჩერდებოდნენ რა. და ამ პერიოდის ხალხს რომ მიმართოთ და ნახოთ, აღმოაჩენთ, რომ მართლა ძალიან დიდ ხანს მუშაობდნენ ერთ სამსახურში და შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ეს თქვა საბჭოთა კავშირის რაღაც თავისებურება იყო ჩვენ შემთხვევაში, მაგრამ ეს ასე არ არის. ყველგან ესე იყო, ეს თაობა საბჭოთა კავშირში ძალიან დიდ ხანს ჩერდებოდა ერთ სამსახურში და ამერიკაში და სხვა ქვეყნებში, ხო? აბსოლუტურად განსხვავებული წყობის, ეკონომიკური და პოლიტიკური წყობის ქვეყნებში, ხო? მაგათი შვილები, ესე იგი, რომლებიც არიან ჩემი თაობა, ასე ვთქვათ, მე ვარ 73 წელს დაბადებული და იგულისხმება, რომ სადღაც 75-70 წლიდან აქეთ მოყოლებული, სადღაც 80-85 წლამდე, მოკლედ არის ამის შემდეგი თაობა, რომელიც ერთ სამსახურში ჩერდება საშუალოდ 5-7 წელს. შეხედეთ, 15 წლიდან საშუალოდან ჩამოვედით რამხელა შემცირებაა და მე პირადად ჩემ კარიერასაც რო გადავხედო და ჩემი მეგობრების, დაახლოებით ესეთი სტატისტიკა იქნება. რა თქმა უნდა, იქნება ხალხი, ვინც 15 წელსაც გაჩერდა ერთ სამსახურში, ხო? თუმცა ეს ჩემი თანატოლები, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ ხანს როცა ჩერდებიან ერთ სამსახურში, იქაც რო დააკვირდეთ, მნიშვნელოვნად იცლიან პოზიციებს, ხო? ანუ შენ თუ აბსოლუტურად სხვა რანგში და სხვა მიმართულებაში გადახვედი, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს ასე ვთქვათ, ახალი სამსახურიც კი არის. ანუ იგივე სამსახურში კი არა ხარ, პრაქტიკულად ახალ სამსახურში ხარ, ხო? ანუ 5-7 წელი იყო ესე იგი ჩემი ტოლებისთვის და დღევანდელი თაობებისთვის, ესე იგი რომლებიც დაიბადნენ 1985 წლის შემდეგ, ეს პერიოდი შემცირდა ფაქტიურად 1.5 წლის
ხანძლიობა უწევთ მათ საშუალოდ ერთ სამსახურს და ძალიან ბევრი ჩემი ტონი და ჩემზე უფროსი მენეჯერი მოკლედ თავზე ხელებს ირტყამს, რომ როგორ, რანაირად უნდა იმუშაოს ორგანიზაციამ, თუ კი ადამიანი ერთი წელი და წელიწადნახევარი გაჩერდება ორგანიზაციაში. ხო და ამაზე ცალკე გვაქვს ჩვენ ვიდეოები მილენიალების მენეჯმენტზე და ლიდერობაზე და იქ ნაწილობრივ პასუხს ვცემთ ესე იგი ამ საკითხს, ხო? ეხლა იმიტომ გადავედით, იმიტომ ვისაუბრეთ ამაზე, რომ დაგვედგინა რამდენი ხანია ეს დიდი ხანი. ანუ ჩემ თაობას თუ მიეკუთვნებით და 7 წელზე მეტია ერთ ორგანიზაციაში ხართ, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ დიდი ხანია ერთ ორგანიზაციაში ხართ, თუ მკვეთრი პოზიციური ცვლილება გქონდათ, მაშინ ესა ნოლიდან იწყება, ასე ვთქვათ, ათვლა. მოკლედ, ერთ პოზიციაზე და ერთ სამსახურში თუ ხართ 5-7 წელზე მეტხანს, ჩემი ტოლისთვის ეს არის დიდი ხანი. ჩვენი უფროსი თაობისთვის, ადამიანებისთვის, ვინც დღეს 60-65 წლის არიან, მოკლედ იმათთვის 20 წელია თუ არიან ერთ სამსახურში, ასე ვთქვათ, ეს არის დიდი ხანი და დღევანდელი ახალგაზრდებისთვის 3 წელია თუ ერთ სამსახურში არიან, ესეც არის დიდი ხანი, ხო? ხედავთ რა მხოლოდ განსხვავებაა, მაგრამ ნუ ეს არის რეალობა და ამას ჩვენ უნდა შევეგუოთ, რეალობის უარყოფა აბსოლუტურად არაფერს არ მოგცემს არც ერთი მიმართულებით, ხო? მეორე საკითხი, ესე იგი, ერთი ხო იყო, რომ დიდი ხანი რამდენი ხანია და მეორე არის თავს როგორ გრძნო, ასე ვთქვათ, ხო? და არის მოკლედ ხალხი, რომელიც დიდი ხანია მუშაობს ამ ერთ სამსახურში, ერთ პოზიციაზე, მაგრამ არაჩვეულებრივად გრძნობს თავს. და თავიდანვე ვთქვით ჩვენ, და აი ამ დიაგრამაში ზედა მარცხენა მხარეს არის ხალხი, ვინც ამბობს, რომ მომწონს აქაურობა, ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს. და ესე იგი, ოჩახ თქვენ, ესე იგი, და ძალიან კარგია, რომ ესეა. ოჩა ორგანიზაციასაც, რომ თქვენ ამდენ ხანს შეგინარჩუნათ ასეთი პოზიტიური განწყობა, მოკლედ ეს ძალიან კარგი ამბავია და ამაზე არაფერს არ ვიტყვით, ხო? არის მეორე კატეგორია, რომ ადამიანი ამბობს, დიდი ხანია აქავარ, უკმაყოფილო არა ვარ, მაგრამ ცვლილებებზე ფიქრიც კი ცოტათი მაშინებს, ანუ მეშინია ცვლილებების, ხო? აქ უკვე პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ შეიძლება თქვენ იმიტომ კი არ ჩერდებოდეთ, რომ მართლა ძალიან მოგწონთ აქაურობა, იმიტომ ჩერდებოდეთ, რომ სწორედ გეშინია ცვლილებების, ხო? აქ უკვე რაღაცეები საფიქრალი არის, ხო? შემდეგი კატეგორია, რომელიც ძალიან ხშირად ხდება, არის, რომ მოკლედ იმდენი ხანია აქ მუშაობ, რომ აღარ ვიცი სხვა რამე თუ ვიცი. აი დაუშვათ, ბანკებში მუშაობს ხალხი 10 და 15 წელი და შეგრძნება უჩნდება, რომ ბანკის მეტი არაფერი არ იციან, ხო? ერთი ბანკიდან მეორე ბანკში გადასვლა არაინტერესებთ, იმიტომ რომ იმ ბანკში ძალიან კარგად გრძნობენ თავს, ან ერთი სახელმწიფო უწყებიდან მეორე სახელმწიფო უწყებში დიდად არაინტერესებთ, მაგრამ ეჩვენებათ, რომ თითქოს სხვა აღარაფერი იციან და ესეც ძალიან საყურადღებოა და ესეც არის აი ამ ოქროს გალიის, ასე ვთქვათ, ელემენტი, პრობლემის ელემენტი, ხო? და მესამე, ასევე ძალიან ფართედ გავრცელებული არის, რომ რაღა დროს ჩემი განვითარებაა, რაღა დროს ჩემი ახალი სამსახურია და რაღა დროს ჩემი ბიზნესია, რაღა დროს ჩემი სწავლაა. მოკლედ ეს არის სრული შეცდომა. ესე იგი, არ არსებობს ისეთი დრო, როდესაც, ესე იგი, თუ კიდევ აპირებთ ცხოვრებას, ესე იგი, ის დრო ყოფილა, რომ განვითარდეთ, ისწავლოთ და რაღაცების შეცვლაზე იფიქროთ, თუ ძალიან ბედნიერად არ გრძნობთ თავს, ხო? ანუ შეხედეთ ამ მხრივაც, შეეცადეთ, რომ თქვენი თვითშეფასებაც რაღაცნაირად გააკეთოთ ამ მიმართულებით, ხო? ის ადამიანი, ვინც ჩვენ მოგწერა, კონტექსტი ისეთი იყო, რომ აი ზუსტად დავიწროვდა მისი კვალიფიკაცია, სულ ერთი და იგივე მიმართულებით მუშაობს, ხო, რაღაც ტექნიკურ როლში და შესაბამისად მე ვიცნობ ბევრ ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ თითქოს საერთოდ აღარ ვიცი, ესე იგი, რა სხვა რამეები, აი ამ ერთი რაღაცის გარდა მოკლედ არაფერი აღარ ვიცი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაგარი პროფესიონალები არიან იმ ერთ რაღაცაში, რასაც აკეთებენ დიდი ხანია, ხო? ეხლა კარგად რო გრძნობ თავს, ამასაც პატარა ანალიზი ჭირდება და არის ჩიქსენმიხაის მოდელი, flow model, ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ან ჩქეფად თარგმნით თავისუფალ თარგმანში ან flows დინებას, ან მუღამად ხანდახან თარგმნით და მოკლედ ეს ჩიქსენმიხაის მოდელი
ჩვენ ცალკე ვიდეო გვაქვს ამ თემაზე, გვია როდის ჩქებს ცხოვრება და თუ გაინტერესებთ, იქ უფრო ჩაღრმავებით მოისმენთ ამ მოდელის შესახებ. ეხლა უბრალოდ გადავხედოთ ერთი თვალით იმისთვის, რომ კარგად ახართ მართლა იმ თქვენ დიდი ხნის სამსახურში თუ არ ახართ კარგად, აი ამას შევეხოთ და ეს ჩიქსენ-მიხაის მოდელი ფაქტიურად ორ განზომილებაზე გვისვამს შეკითხვას. პირველი შეკითხვა, რომელსაც გვისვამს, არის რომ შენი საქმე, რაც შენ გავალია, რამდენად გეძნელება. და ის ზედა მხარე, ვერტიკალური ღერძი ამ იმაზე, ნახაზზე არის, რომ ძნელი საქმე გაქვს, გიჭირს ამ საქმის გაკეთება, ქვედა ნაწილი არის, რომ საერთოდ არ გიჭირს, ხო? ბუნებრივია, რომ დიდი ხანია ერთი და იგივეს თუ აკეთებ, არის ალბათობა, თუ არ რთულდება საქმე და თუ რაღაც სიახლეები არ ემატება, რომ ადრე ძნელი იყო შენთვის და დღეს კიდე ძალიან გამარტივდა, ხო? მეორე განზომილება, რომელიც ჰორიზონტალურ ღერძია ამ დიაგრამაზე, არის რამდენად მაღალი კვალიფიკაცია გაქვს და რამდენად ინარჩუნებ ამ მაღალ კვალიფიკაციას, ხო? მარცხნივ არის, ესე იგი, ღერძზე მარცხნივ არის ტერიტორია, სადაც არა გაქვს მანდამაინც მაღალი კვალიფიკაცია და მარჯვნივ არის ტერიტორია, სადაც მაღალი კვალიფიკაცია გაქვს. და აი ნახეთ, ეხა ოთხი თანაკვეთა გამოვიდა ამ იმაში. ესე იგი, ჩვენ ვამბობთ, რომ ბედნიერად არის ის ადამიანი, ანუ იმის ცხოვრება ჩქებს და მაგარი მუღამშია თავის საქმიანობის, ასე ვთქვათ, ვისაც ერთულება თავის სამსახური და თანაც მაღალი კვალიფიკაცია აქვს და თან ინარჩუნებს ამ მაღალ კვალიფიკაციას, ანუ კიდე ვითარდება. მოდი აი ეს შეკითხვები დაუსვით თქვენ თავს, რომ რამდენად მერთულება სამსახური და ეს კარგი რამეა თუ გერთულებათ. ეს ნიშნავს, რომ რთულდება თან და თან და რაღაც ახალ-ახალ მოთხოვნებს აყენებს თქვენ წინაშე და აქედან გამომდინარე მოგიწევთ განვითარება და კვალიფიკაციის ამაღლება. თუ თქვენ ძალიან მაგარი ხართ და სამსახური გაადვილდა, აი ამ კატეგორიას მარჯვენა ქვედა კუთხეში ქვია მოწყენილობა, ხო? მოწყენილობა და ეს მოწყენილობა არ არის კარგი ადგილი, ცხადია, ხო? თუ არც რთული საქმე არ არის და არც მაღალი კვალიფიკაცია არ აქვს, ამას ქვია აპათია. და თუ დაბალი კვალიფიკაცია გაქვს რაღაცაში, ხო? და რთული საქმე დაგევალათ, ეს არის ზუსტად ღელვა. და ღელვას ცუდი თვალი ნუ შეხედავთ, ამბობენ, რომ ღელვა არის ერთადერთი გზა, რომელსაც მიყავხართ სწორედ ჩქეფისკენ და ფლოუსკენ, რა, ანუ პროფესიული ბედნიერებისკენ. მოკლედ ეს მოდელი შეიძლება გამოიყენოთ იმისთვის, რომ დარწმუნდეთ. მიუხედავად იმისა, რამდენი ხანი ერთ სამსახურში ხართ, თუ კარგად ხართ, მოკლედ არაფერი შესაძლებელი არ არის, ხო? არის სიტუაციები, როცა რაღაცა ახალი უნდათ ადამიანებს და ძალიან ხშირად იმ თავის ძირითად სამსახურთან ერთად რაღაცა ჰობი პროექტებს იწყებენ, ზოგი სწავლებას იწყებს, ზოგი სპორტის მიმართულებით, ზოგი სოფლის მეურნეობის და ასე შემდეგ მიმართულებით და ეს ქმნის, ასე ვთქვათ, აცოცხლებს იმ მოტივაციას, რომელიც შეიძლება ცოტათი დაკაკლდე. თუ ყველაფერი კარგად არის, ესე იგი იმის შეკეთება, რაც კარგად მუშაობს, აგრძელულია, ასე ვთქვათ, ხო? კაი ბატონო, მაშინ ეხა თუ რამე მაკლია აქეთკენ წავ, თუ არაფერი არ მაკლია და მორჩა არაჩვეულებრივი ამბავია, თუ რაღაცა მაკლია, საით წავიდე, ესე იგი ვენახის მოყვანაზე ვიფიქრო, ბენდში დაუკარე ამ მუსიკალურ ინსტრუმენტზე, თუ ბლოგერი გავხდე, თუ ვიდეოები გადავიღო, როგორც ეს ვიდეოა და ჩემი გამოცდილება გაუზიარო სხვებს, ხო? აქ შემოდის შემდეგი სუპერ მნიშვნელოვანი შეკითხვა, რომ რისი კეთება გაბედნიერებთ, ხო? თუ თქვენ გაბედნიერებთ ადამიანებთან ურთიერთობა, ეს თქვენი დამატებითი და ახალი რაღაცა უნდა იყოს აუცილებლად დაკავშირებული ადამიანებთან ურთიერთობასთან. თუ თქვენ გაბედნიერებთ რთული ტექნიკური ამოცანების გადაჭრა, აუცილებლად გჭირდებათ რთული ტექნიკური ამოცანებთან დაკავშირებული რამე. თუ ჩხირკეთელობა გაბედნიერებთ ტექნიკური, შეიძლება ასეთი მიმართულებით წამოიწყოთ რამე, ხო? თუ ბიზნეს მოდელები გაინტერესებთ, მარკეტინგი და ასე შემდეგ, ალბათ ბიზნესისკენ უნდა წახვიდეთ. მოკლედ, მთავარი შეკითხვა ის კი არ არის, რა გამომდის ან რა მინდა, იმიტომ რომ ძალიან სახიფათოა, რომ რასაც გაურბიხართ და სადაც არ გზნობთ თავს კომფორტულად, ისე ვის აშენოთ, რა, და თქვენი ბიზნესი იქნება სხვისი, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რა ინგაგებით, რომ რაც არ გახარებს, ის არ გახარებს, ხო? შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ იფიქროთ, აი მაბედნიერებს თუ არ მაბედნიერებს, ესე იგი ჩემია თუ არ არის ჩემი, და დიდხანს ეს რო ვაკეთო და ენერგია ამაზე რო დავხარჯო, ასე ვთქვათ, რამდენად
კარგი და სასიამოვნო იქნება ეს ამბავი ჩემთვის, ხო? მე შემდეგი ამბავი არის უკვე ამის შემდეგ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ როგორ, ესე იგი, თუ გადავწყვიტეთ რა, ანუ თუ უკვე გადავწყვიტეთ რისი კეთება გვინდა, მე უნდა ვიფიქროთ, რომ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს რაღაცა, ხო? და აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, ორი ვიდეო გვაქვს საინტერესო ამ თემაზე. ერთი სულ ახლა ხარ ჩავწერე და მალე გამოვადა, ქვია პარალელური საქმე, პარალელური საქმიანობა და ზუსტად ამას ეხება. ძირითადი სამსახურის პარალელურად როგორ ავაწყოთ, ასე ვთქვათ, ახალი საქმიანობა და მეორე საინტერესო თემა, რომელსაც გირჩევთ, რომ გადახედოთ, ეს უფრო დიდი ხნის ვიდეოა შედარებით, არის 10,000 საათის წესი, რომელიც ზუსტად იმაზე ლაპარაკობს, რომ თქვენ უნდა დაიწყოთ ინვესტიცია, ასე ვთქვათ, იმ ახალ საქმეში, ხო? და ნუ ფიქრობთ, რომ ძალიან დიდი ხნის მერე მოვა შედეგი. როგორც კი დაიწყებთ და პირველ ნაბიჯებს გადადგამთ, თქვენი არსებული სამსახურიც უფრო საინტერესო გახდება და ცხოვრება მთლიანობაში გახდება უფრო ფერადი და საინტერესო, ხო? მოკლედ, ეს არის ჩემი მოსაზრება, რა თქმა უნდა, ჭეშმარიტებაზე პრეტენზია არ მაქვს და ძალიან მინდა გთხოვოთ, თქვენ გამიზიაროთ, თქვენ როგორ ხედავთ, თქვენთვის როგორია, ასე ვთქვათ, ეს დიდხანს ერთ სამსახურში გაჩერება, რითი იკმაყოფილეთ იმას ცნობის მოყვარეობას და ამ სიახლის სურვილს და რამდენად მიაგენით თქვენ მოდელს და გთხოვთ, რომ გამიზიაროთ და აუცილებლად შემდეგ ვიდეოებში სხვა მიდგომებს და მოდელებსაც შევეხები. მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არხი, სადაც საინტერესო ვიდეოებს ვათავსებთ ყოველ კვირეულად და მალე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.